როდესაც ბიზნესმენი კოგამდივანი მნიშვნელოვან შეხვედრაზე მიიწევს, დერმატოლოგი ლევან ბუხრაშვილი მიმდებარე პარკში სარბენად მიემართება. ამასობაში 11 წლის შაკო ჩივაძე ნაადრევად ბრუნდება სკოლიდან, სადაც მასწავლებელს ატყუებს, რომ შეუძლოდ არის. შუქნიშანი აყოვნებს კოგას. ლევანი ჯდება ლიფტში. შაკო კი სახლში შესვლამდე ისე უბრალოდ გართობის მიზნით თვით საჭერს ლიფტის ხილვას. კოგა აგრძელებს გზას. ლევანი შეცდომით გამოდის ლიფტიდან იქ, სადაც შაკომ ხილაკს თითი დააჭირა. დიასახლისი, ქალბატონი ქეთევან ქარუმიძე, ბრაზობს შვილიშვილ შაკო ჩივაძეზე, რომელიც უკვე მერამდენე დაცდენს სკოლას ამ მეთოდით. და როდესაც ლევან ბუხრაშვილი გადის სახლიდან, მას სანტიმეტრებში ცდება უკიდურესად მოჩქარე ბიზნესმენი კოკა მდივანი. თქვენ ფიქრობთ, რომ მათ გაუმართლათ? მართალი ბრძანდებით. თუმცა აღვნიშნავთ, რომ იღბალს ყოველთვის აქვს გამომწვევი მიზეზი. სადაზღვევო კომპანია ალდაგიბისია. ჩვენ გვიხარია, რომ თქვენ გიმართლებთ.